იგრძნობდი, რომ რაღაც ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობა ჩამოყალიბდა თქო, ახალი საქართველო იბადება თქო. განსაკუთრებით ეს კუთხეების, ყველა კუთხის ფაქტიურად მარშები, ადამიანების გაერთიანება ჰობების მიხედვით, ადამიანების გაერთიანება პროფესიის მიხედვით, ნუ არ ვიცი, ფანტასტიკური დღეები იყო და ჩამოვიტანე ეს მუხტი. ახლა წეღან ერთმა დამისვა შეკითხვა, რომ რომელი ბანერი მოგეწონაო და მე წარმოშობით ვარ ქიზიყიდან და თავისთავად მათ ბანერებს ვაკვირდებოდი და ჩემი ბავშვური კილოც მახსენდებოდა და იყო ესეთი გამორჩეული ბანერი, რომელიც ორი დღეა მაქვს აკვიატებული. გამოკრეფილ ვენახრო და დაამსგავსეთ ეს ქვეყანაო, ეხლა მაიტა და წადითო. ასე უთხრეს ვისაც უთხრეს კი იცით ახლა და ქართველი კაცისთვის და განსაკუთრებით კახელი კაცისთვის ვენახი და ვაზი ასოცირდება სამშობლოსთან და ის თუ ვაზს არ უვლის, ვენახს თუ არ უვლის, იმ ვენახიდან უნდა წავიდეს და თუ შენ სამშობლოს არ უვლი, თუ შენი ქვეყანა არ გინდა, თუ შენი ქვეყნის ბედი 180 გრადუსით შემოატრიალე და ეს ხალხს არ უნდა თავისთავად და კონსტიტუციაში გიწერია და ამ კონსტიტუციას თავზე აფშნი შენ ხალხს, მართლა უნდა წავიდეთ, წახვიდეთ.